ესე გაზეთ ბათუმელების სტატიასთან დაკავშირებით, ჩემთვის არც ბატონი თავმჯდომარის და არც საზოგადოებრივი მომწყობის დირექტორის პასუხი არ ყოფილა დასაბუთებული. აქ იყო კამათი ძალიან მარტივ რამეზე, რას ნიშნავს მაუწყებლის შეუფერხებელი ფუნქციონირება. შეუფერხებელი ფუნქციონირება ჩემთვის არის ისე, რომ რაღაც რო არ გააკეთო, შენ შეწყვეტ არსებობას, ან შეგექმნება პრობლემები და ნუ ვეღარ იმაუწყებლებ. აქედან გამომდინარე, ჩემთვის დარჩა ას ისე ჰაერში გამოკიდებულ საკითხად, რატომ არის 2 მილიონის დახარჯვა ევროვიზიაზე საზოგადოებრივი მაუწყებლის შეუფერხებელი ფუნქციონირებისთვის საჭირო თანხა. იქნებ თქვა გვეფიქრა, თქვა შეგიძლიათ დათვალიეროთ ეს შენობა, რამდენად ავარიული არის, რამდენად კამერები არის ძალიან რთულ მდგომარეობაში. ყველა ადამიანები, ვისაც არ უხდიან ხელფას, ესენი არ არიან ჩვენი თანამშრომლები, მაგრამ არიან მოწვეული თანამშრომლები, მაგრამ ჩვენთვის ამ შემთხვევაში მოწვეული თანამშრომლებისთვის ხელფასის არ გადახდათ არის პრობლემა როგორც მეურვისთვის. აქედან გამომდინარე, შეუფერხებელი ფუნქციონირებისთვის შეიძლება ჩვენთვის ეს უფრო მნიშვნელოვანი ყოფილიყო, ვიდრე exit poll-ის ჩატარება, ან კიდევ უფრო მეტი, ვიდრე ვთქვათ ევროვიზიისთვის 2 მილიონის ვთქვათ დახარჯვა. ამას გარდა, სულ არის ლაპარაკი, რომ გვაქვს ხელშეხელი მოწერილი EBU-ზე, რაც ითვალისწინებს იმას, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლობა უნდა მიიღოს მონაწილეობა ევროვიზიაში, ხო? მაგრამ აქაც ცალსახად არის ლაპარაკი იმაზე, რომ არსებობს საბავშვო ევროვიზია და არსებობს დიდების ევროვიზია. თუ კი საბავშვო ევროვიზიაზე ჩვენ გვაქვს მონაწილეობა მიღებული, ჩვენთვის აღარ არის სავალდებულო დიდების ევროვიზიაში მივიღოთ მონაწილეობა, ხო? ეს ერთი. და კიდევ მეორე, ვთქვათ, ესეც არის ვალდებულება და ნუ ვერაფრით ამას ვერ აუვლით გვერდს. მე არ მესმის ისეთ პირობებში, როდესაც ტელევიზიას აკლია ფინანსები, აკლია რესურსები და ძალიან რთულ ფინანსურ მდგომარეობაშია, რა საჭირო არის 2 მილიონის გადახდა ევროვიზიაში, როდესაც თქვა შეიძლება მარტივად რომ თქვა გადავიხადოთ 50000 ან 100000. ხო, ანუ ჩვენთვის არის აბსოლუტურად შეუსაბამო ორი რამ, ანუ პათოსი იმისა, რომ არამიზნობრივად იხარჯება ფული, სამწუხაროდ ჩვენთვის ამ სხდომის შემდეგაც იგივე პათოსოთი ჩერდება. და კონკრეტულად ბათუმელი გასაზრდელი სტატიას ამ ეკოშნების სიზუსტესაც იყო და უზუსტობაც საუბარი. ამდენ რამდენი უზუსტობა იყო ამ სტატიას შეგვიძლია მეტი ექსპერტის. მე ეს სტატია როდესაც წავიკითხე, ჩემთვის, ვთქვათ, პროფესიულად რაიმე ტიპის უზუსტობა, რომელიც ჩემთვის არ იქნებოდა იქვე გამყარებული წყაროთი, მე ასეთ უზუსტობას სამწუხაროდ არ შემიჩნევია, მაგრამ ალბათ კარგი იქნება, ვთქვათ, თუ კი ბატონ ლევან გახალძეს კითხავთ, იმიტომ რომ მას როგორც უფრო მეტი პრეტენზია აქვს, იმიტომ რომ მან თქვა, რომ მისი ინტერპრეტირება მოხდა არასწორად, ნუ ძალიან ხშირად წყაროების სწორი ჟურნალისტებს ამას ეუბნებიან ხოლმე, როდესაც ვთქვათ არახელსაყრელი ინფორმაცია მტკიცე. ბუნებრივია, ხა მე ვილაპარაკე ბევრი, აქედან თქვენ აიღებთ ორ წუთს და მე შეიძლება ვერი ამიტომ ვთქვათ ჩარი მოგდოთ, რომ ესე იგი თქვენ არასწორი ინტერპრეტაცია გააკეთეთ, ხო? არა, რა თქმა უნდა, არ დაუსაბუთებია. კონკრეტულად ამას ხდომაზე სტატიის განხილვა? თვითონ სტატიის განხილვა არა, იმიტომ რომ მე ვარ ძალიან წინააღმდეგი, რომ ჩვენ საგაზეთო პუბლიკაციების განხილვა დავიწყოთ. ჩემთვის უბრალოდ გაზეთი ბათუმელები იყო კიდევ ერთი მოტივატორი იმისა, რომ ტელევიზიის შიდა პრობლემების განხილვა კიდევ ერთხელ დავიწყო, იმიტომ რომ ევროვიზია საბჭოში ჩემთვისაც პრობლემა იყო თავის დროზე და მე უბრალოდ გაზეთ ბათუმელებში დავინახე ამ პრობლემის ლოგიკური გაგრძელება. ეს იყო და ეს თორე ცალკეული სტატიის განხილვა ცხადია არ არის საბჭოს მიზანში.